რა აზრი აქვს მაინც რეალობა დაბრუნდება ისე? ვერ გაიქცევ რეალობას. High class trash. Ციტყვერო სანქტ-პეტერბურგსა და მოსკოვს შორის გაჩნდება ანტიქრისტე. ამიტომ დაიწყებ თავისუფალი ადამიანი არც არსებობს არც. არ არსებობს ეს თავისუფლება, სრული თავისუფლება ალბათ არ არსებობს. I think I can stay here. Why? Because it's like free. Everybody is free and cool. Thank you.